საღამოს მატარებელს გამოვყევით, თბილისი-ბათუმი დადიოდა, დილით აქ იყო. ჩამოვედით აქ თბილისში, ჩემს სიძეს ბიძა ყავს აქ თბილისში ცხოვრობს. ამან შეხვდა რკინიგზის სადგურში. დავჯაქით მის მანქანაში და რომ მივედით, ესე იგი შენობასთან რომ მივედით, მივხვდი რომ ეს პოლიცია არ იყო, ბავშვები დაჭერილი არ იყვნენ, ეს იყო საავადმყოფო. ამ საავადმყოფოს უკან რომ წამიყვანეს, უკვე გამაგრდიო მითხრეს და გამაგრების თავი აღარ იყო. უკვე მე გავიაზრე, რაც რომ მომხდარი იყო იქ. შევდივართ ამ მორგთან ჭიშკარში, პოლიციელი დაგვხვდა ვიღაცა. ვინ ხართ, რა ხართ, ბათუმიდან ჩამოსული ვართ, ეუბნება ეს ჩემი სიძის ბიძა. იმ საქმესთან დაკავშირებით, რა საქმესთან ჯერ საქმეს არ ვიცი. და ტელევიზორს გვანახებენ, ესე იგი ბნელი კადრია ტელევიზორში ჩანს სროლები, თორემ ვინ ვის ესრის, ვინ სად ისვრის, ფაქტიურად არაფერი არ ჩანს. და მიხსნიან, რომ ეს აქ სამი ახალგაზრდა იყო და სპეცოპერაციის დროს ორმხრივი სროლის შედეგად დაიღუპნენ. რო დაიღუპნენ, მანახვეთ ბავშვები ვუთხარი რა. მეუბნებიან ერთი რომან სურმანიძე იყო. რომან სურმანიძე ესე იგი პასპორტი ქონდა და იმით იცნეს. და დანარჩენ ორს იცნობ, მეკითხებიან. ჯო ვიცნობ კაცო, მანახვეთ ვუთხარი. მანახვეს სამვე მე ამოვიცანე გორგაძეც და ართმელაძეც მე ამოვიცანე, თორემ იგენი ვინც რომ დახოცა აზრზე არ იყვნენ ის ორი გვამი ვინ იყო. ახლა რადგან თბილისში ჩამოსული ვარ ამ მკვდარს ვეპატრონო უნდა კაცო. ახლა ამ მკვდარს არ მატანებენ. რაღაც საბუთები ყოფილა შესადგენი, რაღაც საქმე ყოფილა საჭირო და ამ საბუთების შედგენაში და ამ სირბილში თითქმის დი მიღამდა. და სადაც მივედი, სულ ლანძღვა გინებას ვისმენდი ჩემი მისამართით და ამ უდანაშაულოდ დახოცილი ბავშვების მისამართით. ესენი თურმე ტერორისტებად გვუზრდიან, თურმე არაკაცებად გვუზრდიან, ვინ არიან აგენის მშობლები, ეს რა ხალხი ყოფილან ეს აჭარლები. ბევრი რომ არ გავაგრძელოთ, რაც იყო საბუთები გავაკეთე. ბათუმში გადაურეკე. შინავს რაფი ყავდა ჩამოვიდა და დავასვენე და წავიყვანე ეს ბავშვი. ჭიშკართან ორი პოლიციელი მხდება, ჩემ ეზოში მე არ მიშვებენ კაცო, მკვდარი რომ შევიტანო, ჩემ ეზოში მე არ მიშვებენ რომ ტერორისტი ყოფილა ეს ბაღანა და თურმე სახლის გაჩხრეკა უნდანან და პადვალში შესვლა უნდანან და ისე დავასაფლავე ორი პოლიციელი ჩემ ეზოს არ მოცილებია. მაგრამ მე ხომ ვიცი რომ ჩემი ბავშვი უდანაშაულოა. და განცხადება მინდა შევიტანო სადმე რომ ერთი გამეიძიონ კაცო რა დააშავა ამ ჩემ ბაღანამ, ვინ მოკლა რომ პასუხი ვაგო, ამ ბოდიში მოუხადო ჩემი ბაღანის ხელიდან გასროლილ ტყვიას ვინ ემსხვერპლა ან ვინ დეიჭრა. კიდევ ასევე საღამოს გამოვდივარ რომ მატარებელს გამოვყვე თბილისში და პოლიციაში განაცხადი შევიტანო. ტელეფონში ჩამოდის დახურული სკრიტი ნომერი და მეუბნება დაბრუნდი უკან თუ გინდა რომ დანარჩენი შვილები ცოცხალი გყავდეს. ამ ფერი შვიდჯერ მომიხდა. ბოლოს ღმერთმა სიკეთე მისცეს, მანანა კობახიძესთან მოვხვდი როგორმე. და იმან მითხრა რომ შენი ჩამოსვლა აღარა საჭიროა და მისი დახმარებით სტრასბურგს გიდიეცა საქმე და გაამართლეს ეს უდანაშაულო ბავშვები, თორემ დღესაც ტერორისტების სახელით იქნებოდნენ მიწაში. დანარჩენი იმის არ იყოს, თქვენაც იცით რა მოხდა, როგორ მოხდა. მაგრამ ჩვენ შვილები ტერორისტებად არ გიგვიზდიან. ეს უფროსი ბიჭი იყო ჩემი, თავისთავად სწავლობდა. მეორე ბიჭი მწვანე კონცე სასოფლო სამეურნეო ტექნიკუმი რომ იყო, ის უმაღლესად გადაკეთდა, იქ სწავლობდა როინ სურმანიძე მეორე ბიჭი. და იმის შიშით რომ რადგან მასეთი ისინი ჩამომდიოდა, თურქეთში გედევიყვნენ და ჩემს ერთად ჩაის ვაკრეფიებდი, სწავლასაც დაანება თავი, დიპლომიც აღარ უღია.. და რა ვიცი მე, სანამ 2013 წელი დადგა და სანამ ეს მთავრობა მოვიდა, მანამდე შიშის ქვეშ ვცხოვრობდით და იმის არ იყოს ნაღდათ რომ თურქეთიდან არ გადმოგვიყიათ, აი მას მერე გავჩერდით საქართველოში.